რამდენად ვართ ქართველები კრეატიული ხალხი? ძალიან კრეატიულები ვართ. აი ძალიან, უბრალოდ ერთმანეთს ვაკომპლექსებთ მაგრად. აი ეს მესამე თვალის კომპლექსი, არც ფსიქოლოგები მაგას არ ეძახიან, მაგრამ ისე დავარქვი. აი ეს მესამე თვალის კომპლექსი, აი მეექვსე არა და მეშვიდე მეზობლისგან როგორ ჩანვარ, ეგ რო არ იყოს. რა სიტყვის მეზობელი? აი როგორ გვეშველებოდა, იცი? ანუ რა სიტყვის ვიღაცა, აი თქვათ, მე რო ქუჩა დავგავ ეხლა და ამ დროს ჩაიარა ჩემმა კასირმა და რა სიტყვის რო ბიჭო კოტე დავინახე და ბიჭო უბრალოდ დაგავე რა, თუ და უბრალოდ just წადი და დაგავე. ნუ ფიქრობ რაღაც კი არ გაწუხებს ის რა სიტყვის. არ და გამკეთებელი ხარ, წახვიდოდი რო რამე იმას ნაგავს აიღებდი რაღაცას იმას, მაგრამ ბიჭო იმან რო ეხლა იქ წამოვიდოდი ეხლა ამ შავლით, მაგრამ იქ რო იმ ისიც იყოს მერე და რაღაც ხო და ამ კრეატიულობას კლავს მერე ეგ რაღაცა ჯანდაბა ჩარჩოები? ხო, ჩარჩოები რა. ეტყობა ზედმეტად, იცი რა არის, კრიტიკული კი არ ვართ, რაღაცნაირად კრიტიკულები ვართ ცუდად ერთმანეთის მიმართ რა. შეიძლება იყოს ეგ აი დაცინვა ხო ძალიან ისა, აი ძალიან მძიმე იარაღია რა, აი ატომური ბომბივითაა დაცინვა და შეიძლება ძალიან ცუდად დავცინივართ ერთმანეთს, არ ვიცი რა, ეგ ჩემი კომპეტენცია არა, მაგრამ ვატყობ რომ რაღაცა გვბოჭავს თორე ჩვენ რომ მიგვიშვას კაცმა, აი რა ვიცი, ძალიან კრეატიულები ვართ რა. 90-იანებში შაქარი არ იყო, წყალი არ იყო, შუქი არ იყო და ნამცხვარი გამგვიგონეთ და. ხო, წარმოიდგინე. სიგუას ნამცხვარი. ყველაფერი ქონდა საერთოდ. ყვილის სუფი, აი ქართული ნოუ-ჰაუა.